Ахали цели миулоца ძველი სტილით ადგილობრივმა ხელისუფლებამ ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულ ოჯახებს 13 იანვარს მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე გოდერძი ცნობილაძე და გამგებელი თემურ ჩუბინიძე აღნიშნულ ოჯახებში დღესასწაულის მისალოცად პირადად იმყოფებოდნენ და თითოეულთან საახალწლო საჩუქრები მიიტანეს სურსათი და ტკბილეული ამ დღეს მუნიციპალიტეტის მასშტაბით სულ 29 ოჯახმა მიიღო სამშობლო მის გმირებს არ ივიწყებს ასევე ჩვენი ხელისუფლებაც ტრადიციულად ყურადღებას იჩენს იმ ოჯახების მიმართ, რომლებმაც საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ბრძოლის დროს დაკარგეს საკუთარი შვილები, მეუღლეები, ძმები და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით საკრებულომ და გამგეობამ მიიღეთ გადაწყვეტილება და ძველი და ახალი წლით ომში დაღუპულ ბიჭებს, მათ ოჯახებს მიულოცეთ დღევანდელი დღის დადგომა, 14 იანვრის დადგომა, ახალი წელია ფაქტიურად და როგორც შეგვეძლო რა საშუალებაც ჰქონდა იმის მიხედვით ყველა ოჯახი ნახეთ ძველი ახალწლისთვის უკვე მოახერხეს და გადავიცეთ სადავცელს საჩუქრებს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულთა ოჯახებს ეს არის სიმბოლური საჩუქრები სულ ყავს 29 ოჯახი რომელსაც ახლა ჩვენ ურიგებთ საჩუქრებს და ამ ხალხს აქვს ძალიან დიდი დამსახურება ჩვენი ქალაქის ჩვენი სამშობლოს წინაშე და ამიტომ ჩვენ მოგძალებული პატევი გვინდა მივაგოთ მათ ხსოვნას და მათ ოჯახებს დიდი მადლობელი ვარო რაც შეიძლება გვემსახურებიენ და გვაქცევენ ყურადღებას არ გილოცავთ ახალ წელს დაესწარით მრავალს გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს დიდი მადლობა ქალაქის მერიას ესეთ ყურადღებისთვის და მოხარული ვიქნები თუ კიდევ იქნება ესეთი რაღაცები. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ჩვენი დაფასებისთვის, ჩვენი შვილების მოგონებისთვის დიდი მადლობა.